აი აქ წმინდა წერილში წერია საოცარი ფრაზა ამის შემდგომ: სრულიად გაუგებარი, სრულიად გაუგებარი. ლოგიკური თვალსაზრისით სრულიად გაუგებარი რაღაცა ნაციონალური თვალსაზრისით. წმინდა წერილში წერია: რწმენა აბრაამზე შეერაცხა მას სიმართლედ. აი მიიღო ამ კაცმეს და დაიჭირა. რა უნდა დაიჭეროს ამ კაცმა? გასულია წლები, გასულია დაახლოებით 20 წელი. ღმერთი პირდება გეყოლება შვილი, გეყოლება შვილი, გეყოლება შვილი. იმდენად არალოგიკური გახდა აბრაამის ცხოვრება ამ გამოცხადების წინაშე. რომ აბრაამ დავიდა იმას რამდე რომ შვილზე რო ლაპარაკობს, ღმერთი ჩემ შვილზე კი არ ლაპარაკობს. ლაპარაკობს ვიღაცა ისეთი რომელიც შვილი მით მოყოლება მე. და ამიტომ ახსენებს დამასხველ ელიასას. აბრაამმა ლოგიკურად დაასრულა. იხეტიალა, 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 მოშივდა, მე ოჯახი დაკარგა, ეს ოჯახი ისევაცხო, შემდგომ კიდევ ხეტიალო, ომში მოუწია ყოფნა, ერთ ადგილას ვერ გაჩერდა, ვერსად დამკვიდრა, ასეთი სამკვიდრებელი ვერ იპოვა. აი ამ ეს გამოცხადება სულ ახსოვს აბრაამს. მაგრამ რაღაცა ეს ანალიზი მიყა, ამ ანალიზს მიყავს იქამდე რომ არ უნდა იყოს ეს ღმერთი, არ უნდა ელაპარაკოთ ის უშვილოდ გადადის აშკარად და ვიღაცა შვილი ვიტრო ყავს, იმაზე აქვს ღმერთს აშკარად აქცენტი გაკეთებული. და აი აქ რო ეუბნება ღმერთს რომ არა, შენ შვილზე მაქვს საუბარი, შენ გეყოლება შვილი, წმინდა წერილში წერია რომ მიუხედავად ამ ყველაფერი, ამ დიდი დროისა და ამ დიდი დასკვნებისა და ამ დიდი მსჯელობისა რაც აბრაამს ჰქონდა, უცებ ეს კაცი ამბობს რომ უცებ ამ კაცზე დაკავშირებით წმინდა წერილი ამბობს რომ რწმენაო. რატო დაიჯერა რა აქვს საბუთი იმისა რომ უცებ მოტრიალდეს და ელიაზარიდან და ამ შვილივით რო ყავს იმ ელიაზარიდან აქცენტი გადაიტანოს კიდევ იმაზე რომ მას უკვე ხანში შესულ კაცს შვილი გაუჩნდა. აბსოლუტურად გაუგებარია. ამიტომაც ეს წმინდა წერილი შეერაცხა მას სიმართლით. აი ეს დამდვილი რწმენაა და ჩვენ ოდესაც აი პავლემოციკული აკეთებს აქცენტს რა შეერაცხა აბრაამს სიმართლით. წმენა წინადაცოცილებამდე თუ წინადაუცოცელობამდე, ანუ წმენა შეერაცხა სიმართლეს თორე წინადაუცოცელობამდე, ანუ რაღაცა რიტუალის გარეშე წარმოდგენილი წმენა არის ის წმენა, რომელიც წმინდა წერილისათვის არის მისაღები და რომელიც წმინდა წერილი უწოდებს სწორედ იმას, რაც ადამიანს დააკავშირებს ღმერთთან. მე თავის დროზე გეუბნებოდი და კიდევ ერთხელ მინდა გაგიმეოროთ, რომ წმენის ქრისტიანული გააზრება თავის თავში გულისხმობს არა ათეიზმზე გამარჯვებას, გულისხმობს არა იმას, რომ შენ რაღაცას რაღაცა როგორ გითხრათ რაღაცას აღიარებ, ისეც ისი აღერი აღიარებითაც სხვაზე მაღლადგები, ან მენტალური, ან და რაციონალური თვალსაზრისით. არა, წმენა ქრისტიანობაში არის არა აღიარება რაღაცის არსებობისა, დაჯერება რაღაცის არსებობისა, არამედ დაჯერება იმისი, რაც გითხრა იმან ვისი არსებობაც გჯერა. ანუ წმენა ღმერთის არის არა აღიარება ღმერთის არსებობისა, მე წმენა ღმერთის არის დაჯერება იმისა, რაც ღმერთმა გითხრა აუცილებლად მოხდება. აი როდესაც ბაცხოვარი ქადაგებს და ბაცხოვარი ამ კონკრეტ მოღვაწეობს, ის სწორედ ამას გაუსვებს ხას, როდესაც საუბრობს იმასთან დაკავშირებით, რომ ვინ არის ვისაც სწავს, ვინ არის ის ვისაც ვინ ჩემი ერთგულია, ვინც აღასრულებს შენს ნათქვამს, ვისაც ჯერა ჩემი ნათქვამის. სიტყვაზეა საუბარი, სიტყვის სმენაზე და მის დაჯერებაზეა საუბარი და ვიღაცისთან რაღაცის არსებობაზე. ეს ძალიან პრინციპულია და ძალიან მნიშვნელოვანია წმენის განსაზღვრის თვალსაზრისით, ვინაიდან ზოგადად როდესაც აი კაცობრიობა პოსტმოდერნულ ხანაში შედის და რაღაცა ახალი ღირებულებითი სიახლეები შემოდის, პოსტმოდერნიზმის ღირებულებები შემოდის და ამის გარშემო იკრიბება ადამიანი, ადამიანის აზროვნებაში სულ უფრო ხდება მინავლებული რწმენის აი ეს პროცესი და რაც თავარია ადამიანს ავიწყდება ნამდვილი რწმენა რა არის. მე თავის ზოზე გეუბნებოდი და კიდე ერთხელ გიმეორებთ, ქრისტიანული პერსპექტივა არ უარყოფითი, არ არის დადებითი ამ ქვეყნეული. ბოლოს მოვა ანტიქრისტეთა გამეფება. უბრალოდ ანტიქრისტეს გამეფებას, ანტიქრისტეს არჩევას, მსოფლიო საზოგადოების მიერ ანტიქრისტეს მიღების აი ამ საშინელ გადაწყვეტილებას აჯობებს და იმას იზავს, რა ქვია, დაჯაბნის ისევ ღმერთის უშუალო ჩარევა. მოდის უფალი მეორედ და ამით დასრულდება ანტიქრისტეს ბატონობა. ანუ ეს არ იქნება ის სახადი, რომელსაც საზოგადოება თავისი ლოგიკითა და თავისი უკმაყოფილებით მოიხდის. არა, უშუალოდ ღმერთის ანამარჩაერევა კაცობრიობა ამას ვერ გადააბიჭებს. და მე გეუბნებოდით კიდევაც და გიმეორებთ, რომ ანტიქრისტეს სამეფო, ანუ ანტიქრისტეს სამყარო არ არის ათეისტები, ამ სამყაროში არ აქვს ადგილი ათეისტებს. ათეისტი არ დაუჭერებს ანტიქრისტეს, ათეისტი არ აყვება ანტიქრისტეს. ანტიქრისტეს ჭირდება რელიგიური ადამიანები. ანტიქრისტეს ჭირდება ადამიანები, რომლებსაც სწამთ, რომ ღმერთი არსებობს. მაგრამ ამაზე მეტი არავთარ შემთხვევაში. როგორც კი მორწმუნე,
დაიწებს საუბარს არა იმასთან დაკავშირებით, რომ ღმერთი არსებობს, არამედ იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ღმერთმა რაც თქვა, ისაა სწორედ სიმართლე და ჭეშმარიტება და არა ის თქვა, რაც ალტერნატიულად გვთავაზობენ, აი ეს უკვე საშიში იქნება მისთვის. აი ესეთი მოწმუნე არ უნდა. მისი მოწმუნეების, მისი რელიგიური, ასე ვთქვათ, მოქალაქეების მთელი მახასიათებელი უნდა იყოს ის, რომ ისინი უბრალოდ აღიარებენ ღმერთის არსებობას. მაგრამ არამც და არამც მეტი, არამც და არამც ის, რომ დაიჯერონ, რასაც ამბობს ღმერთი, და ერთმუნონ იმას, რასაც ამბობს ღმერთი. აი ეს არის ნამდვილი წმენა. რაღაც აზრი ძალიან საინტერესოა, რომ ოდესაც ჩვენ ევქარისტიას ვესწრებით, ოდესაც ჩვენ ევქარისტიას ვესწრებით, ხო, რამდენჯერმე მაქნეს დათხომი და კიდე მინდა გავიმე, რომ რაღაც აზრი ჩვენ წილოს ვესწრებით, ორჯერ ვეზიარებით, არა ერთხელ, არამედ ორჯერ ვეზიარებით. ერთი ზიარება ხდება სიტყვასთან, ოდესაც იკითხება სახარება, და მეორე ზიარება ხდება უკვე უშუალოდ ქრისტეს სისხლთან და ხორცთან. ანუ ვეზიარებით ჯერ სიტყვას და სიტყვის მერე ვეზიარებით ქრისტეს უხსნელ სისხლს და ხორცს. აი თუ და თუ გავიხსენებთ, თუ კარგად წარმოვიდგენთ, ხო, რა დროს იკითხება სახარება, ანუ სიტყვასთან მაზიარებლობა როდის ხდება? სანამ აი კათაქმეველებითგანან და ისინი ისმენენ ძილას, ხო, აი ამ ლიტურგიაზე მათ დასწრების უფლება აქვთ. რატო ამ სიტყვასთან ურთიერთობას, ამ სიტყვასთან, ამ სიტყვის მიღების დაბრკოლების უფლება არ აქვს დედამიწის ზურგზე, არამედ ყველასთვისაა ეს სიტყვა დათქვამი, ყველასთვისაა ეს სიტყვა გაჟღერებული და არავისარ აქვს უფლება ვიღაცას უთხრას, რომ ეს სიტყვა არ უნდა მოისმინო. ყველასთვისაა ეს სიტყვა დათქვამი. რატომ არის ეს სიტყვა დათქვამი? ყველას წმენა იწება აქ. წმენა არ იწება იმასთან, როდესაც მე ვაღიარებ, რომ მე ვეზიარები ქრისტეს სისხლს და ხორცს. არა, ეს არის დაყოფი წმენისა, რომ მე შეუერთდები ღმერთს და ღმერთი მიერთდება. მე წმენა დავიწყი აქედან, როდესაც მოისმინე სიტყვა, ვეზიარე სიტყვას და დავუჯერე იმას, რაც მითხრა ღმერთმა. და მითხრა ღმერთმა. ეს სახარებაში თავისთავად წადია წარმოდგენილი, მაგრამ მე თავის დროზე ჩვენ მივაქცევთ ამას ყურადღებას და ვიტყვით, რომ მე ღმერთმა მითხრა ის, რომ მეტარება არის სული სიგლახაკეში. თუ ეს მჯერა მე შემიძლია რომ მოწმულება, მაგრამ მე თუნა ეს არ მჯერა და ვამბობ, რომ კი ისტორიულად ვაღიარებ ქრისტე არსებობს, ვაღიარებ ღმერთი ყოვლად წმინდა სამება, მაგრამ არ უჯერებ იმას, რომ თუმე ბედნიერება მარტო სული სიგლახაკეშია, თავი არ უნდა მოვითხოვოთ, არავინდა არ უნდა ვთქვათ, რომ მართლა მოწმულება. ან დავიჯერებთ იმას, რაც გითხრა და მოწმულება. ან უბრალოდ ღმერთის აღიარებით ჩვენ არანაირი წმენა არ აქვს ქრისტიანული გააზრები თავისთავად სადია. ხა სიტყვა ძალიან შორს არ მინდა წამოვიდეს, ამიტომ დაუბრუნდეთ ამ მომენტს და ყურადღება მივაქციოთ ამას, რომ წმენა აბრაამს და შეერაცხა მას სიმართლეთ. წმენის არსი სწორედ ეს არის. ყოველგვარი მტკიცებულების, ყოველგვარი ლოგიკური მსჯელობის, ყოველგვარი, ასე ვთქვათ, განჟის მიღმა ხდება ამ წმენის მიღება. აბრაამს არ ჭირდება მტკიცება, ანუ წმენა რა არის პავლემოციკული გავიხსენოთ. გაჭირდება უხილავისა, ხო? წმენა იმისა, რაც მოხდება სამომავლოდ და რაც უხილავია. აი რაღაცა სწორედ აი ამ სიმაღლეზე დგას აბრაამი. ამ წმენას კიდე აქვს ძალიან დიდი გამოსვლა, ჩვენ მას შევეხები თავისთავად ხადია, მაგრამ დაუბრუნდეთ წმინდა წერილის ამათზე, სადაც წერია წმენა აბრაამს შეერაცხა მას სიმართლეთ და აი აქ თითქოს და ჩერდება წმინდა წერილი, აქ ჩერდება მოსე წინასწარმეტყველი, რაღაცა ამბავის მოთხრობა დაასრულა თითქოს და შემდეგი წინადადება, რომელსაც დაწერს მოსე, თლიანად ერთი შეხედვით, თლიანად აუკუღმართებს და თლიანად წარხოცავს იმჟელობას, ამჟელობას წარმოადგენდეთ და ამჟელობას თვითონ წმინდა წერილში იყო წარმოადგენილი. სულ სხვა რამის გეუბნება წმინდა წერილი. აი აბრაამი დასეუბნება ღმერთს. რა ნიშანს მომცემ, რომ ეს ასე იქნება მართლა? აი როგორც კი ნიშანზე დავიწყეთ საუბარი, ეს ვერანაირად ვერ იქნება წმენა. ეს არ არის ის წმენა, რომელიც შეიძლება აბრაამს შეერაცხოს სიმართლეს. რადგან ნიშანს ითხოვს, რაღაცა დამოწმებას ითხოვს, მაშინ ეს ვეღარ იქნება წმენა. ეს აღარ არის, აი მაცხოვარი ხშირად ამბობს, ხო? აი მაგალითად მართალი ლაზარეს აღდგინება რო იყო, როდესაც მართალი ლაზარეს აღარდგენს, ხო? ეუბნება იმას, საქვია, იქ მსმენელებს, უბრალოდ ლაზარეს დასეუბნება, რომ ხომ გითხარით, თუ გწამს, შესაძლებელი იქნება შენი ძმის გასოცხლება. ანუ ამას ახსენებს, შემდეგ დაიჯერო რაც გითხრეს ის და ამის შემდგომ არის ეს შესაძლებელი ყველაფერი, ხო? ანუ რაღაცნაირად როგორც კი საბუთს ითხოვს აბრაამი, მთელი ეს ჩვენი მსჯელობა ამაო აღმოჩნდება და წმინდა წერილის დანასკვნით ამაოა, წმენა აბრაამზე შეერაცხა მას სიმართლეს. მაგრამ ჩვენ ვნახავთ აბრაამის საოცრებას ახლა. სინამდვილეში რა უნდა აბრაამს და სინამდვილეში რა ნიშანს ითხოვს აბრაამი? წმინდა წერილში არის ესეთი თხრობა ამის შემდგომ, რომ ღმერთი ეუბნება აბრაამს, რომ მოიყვანო სამი წლის ცხვარი, ტრედი და გვრიტი, ეს სამი წლის ცხოველები დახლიჩოს, შუაზე დახლიჩოს და ერთმანეთის პირისპირ დაალაგოს, ფრინველები არ დახლიჩოს,
და აი ამას გააკეთებს აბრაამი. და აი ამას გააკეთებს აბრაამი. წმინდა წელში წერია რომ სავებმა დაიწყეს დაცხომა ლეშის სავებმა მოიკრიბეს და დაცხომა მოიმასახლეს და აბრაამი უგერიებდა აი ამ დახრეში ცხოველებს უგერიებს სავებს. ეს თხა ეს ხბო ეს თხა ცხვარი სიმბოლოა სამი წლის რომ დაიყოლა ქრისტიანულ ეგზეგეტიკაში სიმბოლოს ხედავენ იმას რომ აბრაამის მოთმიდან გამომდინარე მეფეები მღვდლები და წინასწარმეტყველები ასევე წინასახია იმის რომ აბრაამის წიაღიდან ვინც გამოვიდოდა ის იქნებოდა ბუნებითი მეფე ბუნებითი წინასწარმეტყველი და ბუნებითი მღვდელი ჩვენ მელქისედეკთან დაკავშირებით ეს უკვე საუბრეთ ტრედი და გურიტი ტრედის სახე სიმბოლოა ღმერთისა სული წმინდა სული ტრედის სახით გარდამოდის ჩვენს მოწყალზე გურიტის სახე სიმბოლოა ჩეულიერისა მათი დაუხლეჩელობა სახე სიმბოლოა ღმერთისა და მისი ჩეულიერის მუდმივ ერთობაზე ანუ გამოყოფლობაზე და აი რაღაცაი ამ სიმბოლოები ჩემოკრებილი აბრა ხო აი სვამების დაცხრომა სახე სიმბოლოა ან იმ ტრებისა რომელიც ისრაელის წინააღმდეგ იქნებოდნენ განწყობილი და ისერი მათ მოშორება შეძლებდა მხოლოდ და მხოლოდ იმ წმენით რაც მინდაც აბრაამს ჰქონდა ვინაიდან ამ წმენით იკერიებს აბრაამი ახლა ამ სვამებს მეორე აზრით ეს სვამების სახე სიმბოლოა დაცემული ძალებისა რომელსაც წმენის მართვის წაღება უნდა ადამიანის გულიდან და ადამიანი მათ მოგერიება შეძლებს სწორედ იმ მორჩილებით და იმ ყვაცით რაც აბრაამს ჰქონდა ბევრი სიმბოლოა მასში ჩატეული მაგრამ რაც შეეხება ისტორიულ მომენტს აქ ახლავთ ასეთი რამე ღმერთი კვლავ გამოეცხადება აბრაამს და ეტყვის შენი და შენი მოწყვისთვის მომიციე ეს მიწა დიდზე დიდი ხალხი შეიქმნებით უცხო ხალხის მონობაში იქნებით 400 წელი მე გავჟი ხალხს და ძლიერი ხელით გამოგიყვანთ და შენი ცოტა მოგვიანებით ეტყვის ამ მიწაზე და დაგასახლეთ მეგობრებო აი ამას იტყვის ღმერთი აბრაამს ამას ეტყვის და წმინდა წერილში წერია რომ აბრაამს დაეცა განკურნება ეს განკურნება რა ტერმინია ცით სწორედ განკურნება დაეცა ადამიანს, როდესაც მისი გვერდიდან ქალშეკრის ღმერთი, ანუ განკურნება, ეს არის ძილი, ეს არ არის ძილის ფობა, ეს არის რაღაცა ისეთი დაკოზული მდგომარეობა, როდესაც ცნობის ორგანოებია გათიშული, მაგრამ თავის ტვინი მუშაობს. ეს რა არის დაკოზული მდგომარეობა რაც არის, ხო თავის ტვინი არ ეთიშება, ხო აი ცნობის ორგანოები ეთიშება, ხერხემლის ზურგის ტვინიდან წავის, ხო? აი რაღაც ამდაგვარი დაეცა აბრაამს და აბრაამი უცებ შეცეცუნდება, ძალიან შეშინდება, ვინაიდან ჩამოწონა წვდიადი და ამ წვდიადში ხედავს თონეს, აკვამლებულ თონეს, ამ თონედან ამოვარდება ცეცხლი და ამ გახლეჩი ცხოველებს შორის გაივლის. და დაუდო ღმერთმა აქ თქმა აბრაამს. მეგობრებო, ნახეთ რა მოხდა. ნახეთ რა მოხდა. ძველად იყო წესი ასეთი. ხელშეკრულება როცა იდებოდა ორ მხარეს შორის. ცხოველს დაკლავდნენ და ამ გახლეჩავდნენ შუაში და ერთმანეთის პირისპირ დადებდნენ ამ ცხოველს. და ორივე მხარე ხელშეკრულების მქონე ორივე მხარე გაივლიდა ამ დახლეჩილ ცხოველებს შორის და იყოდა. როგორც ეს ცხოველი თავის დროზე იყო ერთი მთლიანი და ახლა არის ორ ნაწილად დაყოფილი, ასევე ჩვენ ორი სხვადასხვა მხარე ერთი მთლიანი საქმის ერთობაში ვართ შესული. ასე დახლიჩოს და დაანაწეროს ღმერთმა ის, რომელიც აი ამ ჩვენ შორის დადებულ პირობას დააგოს და გაივლიდნენ ამ ცხოველებს შორის. აღთქმა, რომელიც წარმოდგენილია ამ ტერმინით, ძველი აღთქმა, ახალი აღთქმა, ტერმინოლოგიურად აღთქმა ნიშნავს კონტრაქტს, ანუ ძველი აღთქმა და ახალი აღთქმა ამ ენაზე რო გადავთ აღთქმა, ნიშნავს ძველი კონტრაქტი და ახალი კონტრაქტი. ძველი კონტრაქტი რა არის? ძველი კონტრაქტი არის ისაც, რაზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ და რაც მთელი ამ იმის განმავლობაში ვსაუბრეთ, რა არის ძველი კონტრაქტი? რომ ღმერთმა თქვა, რომ დედაკაცისაგან შობილი თავს გაუჭეჭყავს გველს, გველი ქუს გაუსდა დაუგესტავს მას. ეს ძველი კონტრაქტი ასრულდა, ღმერთმა აღასრულა თავისი პირობა და დადო ახალი კონტრაქტი, რა არის ახალი კონტრაქტი? ის კიდევ მოვა და საბოლოოდ მისი სამეუფეო დამყარდება. ხო, ჩვენ ახალი კონტრაქტორები ვართ, ახალი ხელშეკრულების, ახალი ხელშეკრულების, ასე ვთქვათ, მისავალ, რა ქვია, ვალდებულების წინაშე ვდგავართ, მაგრამ ამ ახალს ეცავს თავი დაავადებულ ძველს დაუბრუნდეთ. აი, აქ როდესაც დათქვამია, რომ აღთქმა დაუდო ღმერთმა აბრაამს, დათქვამია, რომ ხელშეკრულება გაუფორმა ღმერთმა აბრაამს. რაშიცაც ხელშეკრულება გაუფორმა ღმერთმა აბრაამს. ნახეთ, ეს ცეცხლი, რომელმაც გაიარა ამ ცხოველებს შორის, ეს არის სიმბოლო იმისა, რომ თავად ღმერთი გადის, ანუ ღმერთი დებს
პირობას, ღმერთიდან ხელშეკრულებას და გაიარა ამ ცხოველებს შორის. Რა არის ღმერთის საგანდატებული ხელშეკრულება? ჩვენ ეს კონკრეტულად აブラამთა რა არის? ეს იყო უწინარეს ხოლისა, რასაც გამამახვილა თქუნადღება, რომ აブラამიდან გამოსული ყოველი ტომის მაკურთხეველი იქნება, აブラამისგან დიდი ხალხი წამოვა, უცხო ქვეყნის მონობაში იქნება 400 წელი, 420 იქნება და მეორე ადგილას 4 თაობა წელი 400 წელს მაგრამ და ღმერთი ძლიერი ხელით გამოიყვანს მათ და ამიწაზე დაასახლებს, ხო ღმერთი ძლიერი ხელით გამოიყვანს მათ და ამიწაზე დაასახლებს. აი ღმერთმა დადო თავისი პირობა და ასე თქვა, როგორ არის ორი კონტრაქტორი როარი რა შეება, ხო ერთის მოაწერს ხელს და მეორეც მოაწერს ხელს, ხო? აი ხელმოწერასავით არის ღმერთმა მოაწერა ხელი, გაიარა ამ დახრეჩულ ცხოველებს შორის. ახლა ვინ უნდა გაიაროს ამ დახრეჩულ ცხოველებს შორის? ვისი ჯერია ხო? აბრაამ, ხო? აი წმინდა წერილში თელი საიდუმლოება, აი ამ გამოცხადების საიდუმლოება და საიდუმლოება იმისა, რომ ღმერთს ეუბნება აブラამი, რა ნიშანს მომცემ მე იხსნება ამით სწორედ. აブラამი აქ არ გაივლის. აブラამი აქ არ გაივლის, ვინაიდან აブラამს არ ჭირდება ეს ნიშანი. აქ სხვა რამე მოხდება. აი ამ ცეცხლის ცხოველებს, დახრეჩულ ცხოველებს შორის გავლის მაგივრად. აი ეს თავი, რომელსაც ჩვენ გამოვტოვებთ და სხვა თავზე გადავდივარ, ახლა აი ღმერთი დაადგენს რას? წინა დაწვეთას, წინა დაწვეთა არის თანა კონტრაქტორობა, ანუ აქ ახლა აブラამაც რო გაიაროს, შემდგომ აქ ისააკმაც უნდა დახლიჩოს და ისააკმაც გაიაროს, იაკობმაც გაიაროს, იაკობისთან ისრაელში ეს რიტუალი უნდა იყოს ცხოველების დახლიჩო და მათ შორის სიარული, არა. აブラამი როცა ნიშანს ითხოვს არა თავისთვის, ნასტი არ ჭირდება ეს ნიშანი. აブラამს წმენა და შეერაცხა მას სიმართლე. აブラამმა დაიჯერა რომ ღმერთი შთამომავლობას მისცემს, ანუ ნიშანს ითხოვს ისთვის. ნიშანს ითხოვს შთამომავლობისთვის, რომ შთამ ჩემთან კი არდებ კონტრაქტს, რადგან იმ მოდგმასთან დებ კონტრაქტს, რაღაცა ისეთი, რაც სამახსოვრო ექნება ჩემ თაობიდან თაობაში, რომ შენი კონტრაქტორები არიან, შენ წინაში არიან ვალდებულები. ამ ნიშანს ითხოვს აブラამი. ყურადღება მიაქციეთ მეგობრებო, წინა დაწვეთა მარტო ისრაელს არ ქონდა, სხვასაც ქონდა წინა დაწვეთა, მაგრამ წინა დაწვეთა ისრაელიანის წინა დაწვეთა განსხვავდებოდა სხვათა წინა დაწვეთისაგან. ლითი ისრაელიანი რო წინა დაიწვითავს რა შვება? კონტრაქტორი, თანა კონტრაქტორი, თანა ვალდებული ხდება აブラამთან ერთად რისი? აი ხელშეკრულებისა, რომელიც ხელშეკრულებას დაუდო ღმერთმა. ანუ ღმერთი იღებს თავის თავზე ვალდებულებებს, რომ აブラამისგან გამოსული ქვეყნების ყველა ტომს აკურთხებს, აブラამის მოთხოვნა გამრავლდება, მძიმე მონობიდან გამოიხსნის და ამ ქვეყანაზე ამიწაზე დაასახლებს და სახელმწიფო შეუქმნის. ეს არის ღმერთის მხრიდან დადებული პირობები. რა პირობაა, რომელსაც დებს აブラამი და შესაბამისად წინა დაწვეთილები აブラამის მოთხოვნიდან, ანუ თანა კონტრაქტორები აブラამისა, რა არის ეს პირობა? რომ მე მეცოდინება, მე არამერება, მე არ შემეშლები შენ სხვა ღმერთში. მე მეცოდინება, რომ სწორედ შენ ხარ რომ გამამრავლე, შენ ხარ რომ მძიმე მონობიდან გამომიყვანე, შენ ხარ რომ ამიწაზე დამასახლე და სახელმწიფო შემიკვლელი და შენ ხარ რომელმაც არ გითქვი რა, რომ ჩემგან უნდა გამოვიდეს ის, ვინც ქვეყნიერების ყველა ტომს აკურთხებს. სხვაგვარად ვთქვა, მონოთეიზმის ეს იდეა შენ ერთთან ურთიერთობისა, სწორედ აი აქ არის წარმოდგენილი და ეს არის ელშადაი, უფალი ყოვლად ძლიერი ღმერთი, რომელიც აブラამს ეუბნება, მუგეშენია აブラამ, მე ვარ შენი ფარი და სწორედ ეს ღმერთი დებს ხელშეკრულებას ვისთან? აブラამთან, არა, აブラამში წარმოდგენილ ხალხთან, ანუ აブラამის მოდგმასთან. აブラამის სიდიადე სწორედ ეს გახლავთ, ფიქრობს, ზრუნავს და გადაგებულია იმ მოდგმაზე, რომელიც ჯერ ჩანასახშიც არ არსებობს, მაგრამ აブラამისათვის უკვე სახეზია. რატო? ღმერთმა უთხრა და იმითო, სწორედ დაუჯერა, დაუჯერა არა ღმერთის არსებობას, არამედ დაუჯერა იმას, რომ რაც ღმერთმა თქვა, ის აუცილებლად აღსრულდება. ამიტომ არის ეს ადამიანი ძალიან ძლიერი და ძალიან დიდი. ახლა ერთი ძალიან საინტერესო დეტალიც არის, რომელიც მოგო ახსენე, მაგრამ ყურადღება არ მიაქცია. თავის დროზე მე თქვენ გითხარით მეგობრებო, რომ აブラამა თავის პირად ცხოვრებაში გადაიტანა ყველაფერი, ასაც გადაიტანს ის მოთქმა, რომელი მოთქმაც უნდა წამოვიდეს აブラამისგან და რომელმაც უნდა დაიმკვიდროს აღთქმული მიწა. გადაიტანა ხეტიალი, გადაიტანა შიმშილი, გადაიტანა ეგვიპტე, გადაიტანა სიმდიდრე, გადაიტანა ღმერთთან ურთიერთობის აი ეს ვიწრობი, რომ სწორად გაუგოს ღმერთს და არ შეხდეს ეს ღმერთი სხვა ღმერთს არ შეეშალოს. და თითქოს და რაღაცა დაიყო დარჩენილი აブラამის ხოვებაში, რაც უნდა გადაეტანა, ისაც გადაეტანა მისმა მოთხოვნამ და აブラამს თითქოს ეჯერ არ გადაუტანია. რა არის ეს? ეს არის შეცწუნება, შიში, აი ეს ტკივილი და ტკივილსაც მისი მოთხოვნა ეგვიპტეში გადაიტანს. და აი ახლა ამ გამოცხადებაში ღმერთმა შიში და ეს შეცწუნებაც მიყარა მას და აი ამასაც იტვირთავს ამ საოცარი მოთხმის მამამთავარი და თლიანად მამამთავრის აი ამ იმაში, აქ ეს საზომში მოექცევა ეს. აი აქ
სრულდება ეს ცელი გამოცხადება, რომელზეც გესაუბრებოდით, რომ დატო კონტრაქტი ღმერთმა და თავისი ესე იგი სპირობა ცეცხლმა გაიარა დახლაში ცხოველებს შორის და შემდგომ თავში, რომელსაც მე ხა წინადაც უთას მე აღარ ვახსენებდა, თქვენ წინდაც ინგეუბნებით, ერთი თავით იქით ღმერთი დაუდებს აბრაამს წინადაც ეს იმას, რომ ესე იგი ყველა მოდგმა, ყველა ის რა ქვია, აბრაამის მოდგმაში ვინც არის, ყველა ვისაც აი ამ ღმერთთან ექნება კავშირი, თანაკონტრაქტორი ამ აღთქმისა ხდება სწორედ წინადაც ეს.